სოციალური ქსელით იშხნის ტაძრის რეაბილიტაციის ამსახველი ახალი ფოტოები ვრცელდება. ქართველი ტურისტების მიერ გადაღებულ სურათებში კარგად ჩანს ეგვერის უკვე მთლიანად ამოშენებული ჩრდილოეთ კედელი, რომელიც ორი კვირის წინ ჯერ კიდევ ნახევრამდე იყო ამოყვანილი. შეკეთებულია ძველი გორგანისეული ეკლესიის ჩამონგრეული კედელიც. გარე ფასადის პარალელურად რეაბილიტაცია მიმდინარეობს ტაძრის ინტერიერშიც. ჩატარებული სამუშაოების გარკვეული ნაწილის გარჩევა ექსპერტებსაც უჭირთ. ფოტოებზე ნაგებობის ინტერიერში მთლიანად ახალი ქვებით აშენებული შიდა კარიც ჩანს. ქართველი ხელოვანწოდები შიშობენ, რომ ტაძრის ასეთი სახით რესტავრაცია, რაც ტრადიციულ მეთოდებს ცდება, იშხანს იერსახეს უკარგავს. მათი თქმით, უკვე შემდეგ ეტაპზე ჩასატარებელი სამუშაოების სირთულე მატულობს, რამაც შესაძლოა ტაძრის მნიშვნელოვანი დაზიანებაც გამოიწვიოს. ამიტომ ექსპერტები კიდევ ერთხელ პროცესში ქართველი სპეციალისტების დაუყოვნებლივ ჩართვას ითხოვენ. ამ სურათებზე ჩანს, რომ მთლიანად დაუმთავრებიათ ჩრდილო-დასავლეთ ეგვტერის ჩრდილო კედლის მოპირკეთება. ის არის შესრულებული რაღაც სპეციფიკური წყობით, რომელიც არ სწორდება ქართული არქიტექტურის განვითარების არც ერთ ეტაპზე, არ ყოფილა დამახასიათებელი ქართული კედლის წყობისთვის. კიდე არის აი ფოტოებზე ჩანს კარი, რომელიც ძალიან ახლად არის ამოყვანილი ტიმპანით, თაღით, მაგრამ მე ვშიშობ, თუ რესტავრაცია აი ესევე გაგრძელდა, ამან არ მოიტანოს უფრო მძიმე შედეგები, კერძოდ არ გამოიწვიოს შენობის დაზიანება, მისი რომელიმე ნაწილის ჩანგრევა.